გარჩეული სტუდენტისთვის აღკვეთ ღონისძიებად პატიმრობის შეფარდების თაობაზე ასევე მისივე გადაწყვეტილებით სასამართლო დარბაზში მოხდა მაიარჩეული შულის დაკავება და პატიმრობაში დარჩნენ სალომე ჩარკვიანი და ირაკლი მინდელი. სალომე ჩარკვიანის პატიმრობის გამოცხადებას მოყვა დარბაზში ხმაური, დარბაზ გარეთაც იყო გარკვეული ხმაური, იქ იყვნენ როგორც ცენტრპოინტის დაზარალებულები, რომლებსაც მიაჩნდათ, რომ მოსამართლის გადაწყვეტილება მაიარჩეული შულის დაპატიმრების შესახებ იყო მართლიანი და ასევე სალომე ჩარკვიანი.